ადგილების თემა მოვწურო, გარკვეულ უთანხმოებაზე, რაც იყო კოალიციაში. ჩანერგილები ჩარეცხილებს ხო არ გაგონებს თქვენ? აი, მეტყვი, იმიტომ რომ მოგეწონათ ეს თემა, ჩანერგილები, მეც არ მოძოთ ეს თემა. შეიძლება გავაგრძელებ. თქვენ განაცხადეთ ამ უთანხმოებასთან დაკავშირებით, რაც იყო კოალიციაში, თქვით რომ პასუხს აგებენ ამ პროცესში მონაწილეები. მოგვიანებით. რას ნიშნავს? არ მითქოს, ეგეთ და ნუ ახმოვანებთ, მაგრამ პასუხს აგებენ მონაწილეები, სათქო ესა. უთანხმოებაში და არეულობაში მონაწილეები. მოგვიანებით გავაგრძელებ. არა, არ გაგრძელებით კითხვას. კეთილინებეთ. კეთილინებეთ, კითხვა დაიწყეთ. თუ მეგნებათ რომ მომაწეროთ, რაც მე ვთქვი, ეგ არასწორია, მე ესე არ მითქოს. მედიაში ასე თქვენი ციტატა არის, მე მოსმენილი მაქვს, კარგი, ნუ გავაგრძელებთ ამაზე, დავასრულებთ. მოგვიანებით ბატონმა დავით საგანელიძემ განაცხადა ასევე რომ მან გადასცა სია შინაგან საქმეთა სამინისტროს ეგრეთ წოდებული ჩანერგილების და ამაზე იქნება გამოძიება, ალბათ ამ ინფორმაციას მაინც ფლობთ თქვენ, ბატონო ბიჭნა. ბატონმა დავით საგანელიძემ განაცხადა რომ სია გადასცა ეგრეთ წოდებული ჩანერგილების. მე მაინტერესებს თუ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, რა მუხლით შეიძლება დაიწყოს ამ გამოძიება.